Ახლა კი ვითარება უკრაინაში სპეციალური ოპერაციების ძალების დღეს ვოლოდიმირ ზელენსკი ბახმუტის რეგიონში კიდევ ერთხელ ჩავიდა. უკრაინის პრეზიდენტი ფრონტის ყველაზე ცხელ წერტილში წინა ხაზზე მებრძოლ ჯარისკაცებს შეხვდა, მათ პროფესიული დღე მიულოცა და ჯილდოები გადასცა. უკრაინის პრეზიდენტის შეფასებით სპეცოპერაციის ძალების სიმამაცეზე ყველაფრის თქმა ახლა შეუძლებელია და ეს ომის შემდეგ მოხდება, თუმცა ზელენსკის თქმით ეს ჯარისკაცები ასრულებენ ყველაზე რთულ და სარისკო ოპერაციებს. პრეზიდენტმა მადლობა გადაუხადა მებრძოლებს, რომლებმაც მისი შეფასებით არ დაუშვეს უკრაინის ოკუპაცია და უკრაინის იდენტობის განადგურება. პრეზიდენტმა სოციალურ მედიაში მეორე ვიდეოც გამოაქვეყნა და დაწერა: ჩვენი დონეცკის რეგიონი, უკვე ტრადიციული საუბარი ყავით ავტოგასამართ სადგურზე. მადლობა ყველას, ვინც იბრძვის უკრაინისთვის, ვინც ეხმარება და მხარს უჭერს, ამბობს ზელენსკი. უკრაინელ ხალხს ბევრი არ ესმის სპეციალური ოპერაციების ძალების შესახებ. თქვენ ხართ ყველაზე ცხელ წერტილებში, თუმცა ჩვენ არ ვსაუბრობთ თქვენ საქმიანობაზე საჯაროდ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველა მიცის, ვინ ხართ და რას აკეთებთ. ხალხმა იცის, რომ თქვენ გმირები ხართ და ბევრი რამ თქვენზეა დამოკიდებული. ბიჭებო, თქვენს მიერ უკრაინის გულისთვის შესრულებული ამოცანები ნამდვილად გმირულია. თქვენ ყოველთვის ფრონტის წინა ხაზზე ხართ, მადლობა თქვენი ღვაწლისთვის. დიდება უკრაინას.